გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი მაჭავარიანმა სპორტული გაერთიანების აღსაზრდელებს ინვენტარი გადასცა. უწყების ხელმძღვანელის გელა დალაქიშვილის ინფორმაციით, მერიასთან აქტიური თანამშრომლობით შესაძლებლობების მაქსიმუმი კეთდება, რათა სათანადო დონეზე ამაღლდეს მოსწავლე ახალგაზრდობის ცნობიერება, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების ალტერნატივა არ გააჩნია. სპორტული ინვენტარი მერიას CSL-ის საგრანტო კონკურსის გამარჯვებული პროექტის მცირე ინფრასტრუქტურის მოწყობა ახალგაზრდების განვითარების ხელშეწყობის მიზნით ფარგლებში გადაეცა. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებამ კიდევ ერთხელ გამოიჩინა ჩვენი მუნიციპალიტეტის მიმართ კეთილგანწყობილი დამოკიდებულება, გადმოგვცა სპორტული ინვენტარი, ანუ ბურთები კალათბურთელებისთვის, ფეხბურთის ბურთები, მოსასხამები ფეხბურთელებისთვის და ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა, რა თქმა უნდა. მოგეხსენებათ, წინა პერიოდში იგივე აღნიშნულმა ფონდმა რეკონსტრუქცია ჩაუტარა ახთალის მიმდებარე ტერიტორიაზე მინი.